საქართველოს ბუნებრივი არის მოექცა თავისუფლოს იმპერიულ კალში მოწყდა ის ევროპული ცივილიზაციას თვითონ ევროპული ცივილიზაციის ასე ვთქვა განვითარების ცენტრებმა გადაინაცვლა ბალკანეთიდან ცენტრალური ევროპიდან უფრო მეტად ასე ვთქვა დასავლეთით როდესაც გეოგრაფიული აღმოჩენები დაიწყო და საზღვაო საოკეანო სახელმწიფოებმა ასე ვთქვა ჩაიგდეს განვითარების ტენდენციები ხელში და შესაბამისად ჩვენ მოვეკეცით ამ წრეში და რა თქმა უნდა მოუწყდით. დღეს უკვე ვიწყებ დაბრუნებას და ნამდვილად ეს ისტორიული პერიოდი და შანსი არის ამისათვის და ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის რატომ ამ პოლიტიკური ასე ვთქვათ დატვირთვა ამ ყველაფერს, ხო ვიცოდეთ, საუბრობდეთ და თავს ვაკუთვნებდეთ. იმიტომ რომ როდესაც მაგალითად თუ არ მივაკუთვნებთ თავს ცივილიზაციურად ჩვენ თუ არ გვექნება იმის გაგება რომ ჩვენ ვართ ევროპული ცივილიზაციის ნაწილიც კი არა, შემქმნელი კი არა ნაწილიც მაშასადამე ჩვენი გადაწყვეტილება ესეთ მნიშვნელოვან პოლიტიკურ სამართლებრივ პროცესებში როგორც იქნება რეფერენდუმი, როცა ხმას ვთქვათ მივცემთ, ან გამოკითხები, როდესაც იქნება გვინდა თუ არა ევროკავშირი, ან მაგალითად გვინდა თუ არა ხელმოწერილი წევრობის მაგალითად დოკუმენტი შევიდეს ზალაში რეფერენდუმის გზით. თავისთავად თუ კი ჩვენ ვერ ვბრძნობთ ევროპელობას, თუ კი არ ვაკუთვნებთ თავს ამ ცივილიზაციას, ბუნებრივია ჩვენზე მარტივად იმუშავებს ეს პოლიტიკა, რომ ჩვენ აქ არაფერი გვესაქმება, რომ ჩვენ ეს ჩვენი არ არის და თავისთავად საზოგადოებრივი აზრი და ისტორიული მეხსიერება არ იქნება აქეთ მიმართული და შესაბამისად ეს შეიძლება პროცესები ჩვენთვის ისევე ძალიან ტრაგიკულად დასრულდეს. ამიტომ დღეს მე მიმაჩნია რომ ძალიან ბევრი უნდა ვისაუბროთ ჩვენს ევროპულ კუთვნილებაზე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ბევრი სწორედ ევროპულ ღირებულებებზე, რომელიც თავის დროზე ნამდვილად რომელიც ფორმირებაშიც იყო ქართული ასე ვთქვათ ელემენტი ძალიან გაძლიერებული და დავიწყებ უბრალოდ გეტყვით რამდენიმე ჩამონათვალს გავაკეთებ რადგან მე ძალიან მცირე დრო მაქვს როგორც უყურებ და მოვიყვან ყველაზე ისეთ ძალიან პოპულარულ მაგალითებს და ვიტყვით რომ აი პირველი რაც არის ჩვენი ასე ვთქვათ ავტოქტონობის საკითხი ევროპული ცივილიზაციის ნაწილში რომელიც ძალიან კარგად მუშაობს თვითონ ევროპულ საზოგადოებაში ეს არის იბერიულ კავკასიური მოდგმის ასე ვთქვათ ავტოქტონური ასე ვთქვათ მოსახლეობის იდენტობა და თავის ასე ვთქვათ მიკუთვნება და ძალიან ასე ვთქვათ პოპულარულია თვითონ დასავლეთ ევროპის ევროპულ საზოგადოებაში. მაგალითად, თქვენ ნახავთ აუცილებლად ესპანეთში ბასკებს, საფრანგეთში მაგალითად გასკონებს და ბრიტანეთში ასევე ბრიტანელების გარკვეულ ნაწილს, რომლებიც კავკასიელობას, აი პირდაპირ სიტყვას გავიმეორებ, კავკასიელობა მათთვის ასოცირდება ისტორიულ ძირძველობასთან, ავტოქტონურობასთან და თავისთავად ისინი თავს მიაკუთვნებენ აი იდენტობას აკეთებენ, რა ძირძველი ვარ, სწორედ ამბობენ კავკასიელი. მე ძალიან მიყვარს პირადი მაგალითების მოყვანა, ამიტომ ერთ პატარა მაგალითს გაგიზიარებ საკუთარი ასე ვთქვათ გამოცდილებიდან. ყავს ძალიან კარგი ბრიტანელი მეგობარი ტობი ვეი, რომელიც არის ლონდონში ერთ-ერთი საუკეთესო ადვოკატის ასე ვთქვათ ადვოკატი და იურიდიული მომსახურება აქვს. ის არის ჩემი მეგობრის ასე ვთქვათ მეუღლე, რომელთანაც სტუდენტობის პერიოდი ერთად გავატარეთ საბერძნეთში და ერთხელ მან, როდესაც ჩვენ მქონდა ესე ვთქვათ ხინი სუფრა და ცოტა შეზარხოშებულიყო, მან მითხრა რომ მე ძველი კავკასიელი ვარ. მოიცა მე ვთხარი ახლა რა აგენდა ის რაღაც ხაპრები რა სად კავკასია და სად ასე ვთქვათ ხუმრობი და მან ესეთი რამე ამიხსნა რომ ისტორიული ძირძველობა ბრიტანეთში როდესაც ძალიან აფასებენ ამ ტრადიციულობას იდენტობას მიკუთვნებას და ასე შემდეგ მან მითხრა რომ ჩვენთან ესე იტყვიან რომ იბერიულ კავკასიური მოდგმის ხალხები არიან ევროპის ერთ-ერთი უძველესი ხალხები რომელთან ჩვენ ტრადიციული ასე ვთქვათ ბრიტანელები ერთ-ერთი ძირძველი მოსახლეობა თავს ვაკუთვნებთ ხოლმე და ვამბობთ რომ ვართ კავკასიელები. აი ეს არის ერთი მომენტი. მეორე მომენტი რაც მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ, ეს არის ბერძნული, ნუ ელინური ცივილიზაცია, რა თქმა უნდა, სადაც ჩვენ მაგალითად აიგივე ნუ დაიცით რომ მითოლოგია და ზოგადად ის ბავშვად ბერძნული ასე ვთქვათ ელინური ცივილიზაციის არა მხოლოდ მაგალითად კულტურის ნაწილი არის, არამედ ისო პოლიტიკური წესრიგის ნაწილი თავისთავად და განისაზღვრებოდა ძალიან ბევრი რამ. მაგალითად იგივე მაგალითად მათი რელიგია ეს მრავალღმერთიანობა განსაზღვრავდა სწორედ ბერძნული ასე ვთქვათ ბერძნულ საგარეო პოლიტიკურ მაგალითად ორიენტირსაც მე ბერძენი და სხვა ბარბაროსი და სწორედ ისინი ამოდიოდნენ ხოლმე აი ღმერთებთან ურთიერთობის ღმერთებთან ასე ვთქვათ აი მათი ასე ვთქვათ წარმომავლობის როგორც აი მესიანისტურ თეორიას ასე ვთქვათ ავითარებდნენ კონკრეტულ მართველებზე რომელიც იყო ზევსის შვილი, პოსეიდონის შვილი, ჰელიოსის შვილი და ამით ხდებოდა კონკრეტული მართველების ლეგიტიმაცია. ამ ნაწილშიც მათ როგორი ასე ვთქვათ გაყოფა ჰქონდა სამყაროსი, ხო? აი ვინც იყო აი ამ დემათი დიადი ღმერთების შვილი, რომელსაც ისინი გამოხატავდნენ და ბერძენი ხელოვნები ამ თეთრ მარმარილოში ასე ვთქვათ კვეთდნენ თავიანთ ასე ვთქვათ აი
უნაკლო ასე რომ ვთქვათ ღმერთებს და თავიანთ შვილებს მერე რომელთაც ასე ვთქვათ აი მითებით აკუთვნებდნენ ხოლმე ან ლეგიტიმაციას მერე მართლობისა ხო კონკრეტული ქალაქ სახელმწიფოს და ასე შემდეგ. აი ეს იყო მათი პოლიტიკური წესრიგი და ამის ნაწილიც იყო საქართველო. აი თუ კი გავიხსენებ მაგალითად აქ ძალიან ბევრი ჩემი მასშტაბლებელი ზისა და ახალ კოლეგა და მათ მასშტაბლებს ძალიან ბევრი რამ პრინციპში და დღეს არაფერი მომიმზადებია, უბრალოდ მოვედია და ჩემი ცოდნით ასე ვთქვათ, რაც მოიკრიბე გონებაში, იმის გაზიარებას ვცდილობ. ჩვენ მაგალითად არაზრდოს არ მოვიაზრებოდით ბერძნულ ასე ვთქვათ ცივილიზაციაში კოლხები პირობითად, რა თქმა უნდა, ბარბაროსულ ნაწილად, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენი მეფეებიც მაგალითად იგივე მითი არგონავტებიდან თუ წავალთ, ეს იყო ძის მეფის ჰელიოსის შვილი და იგი მისი დაძმაც ასევე მონაწილეობდნენ გლრიგ ასე ვთქვათ იმ ასე ვთქვათ იმ პერიოდის მითოლოგიურ ასე ვთქვათ პოლიტიკურ პროცესებში, რომელიც დღემდე შემოგჩა სხვადასხვა ვთქვათ დიდ პოემებში, ხო? და აი ასეთ ნაწილში, ხო, ბერძნები არაზუს კიდე ერთხელ ხასს ან გაგვიხილავდნენ ჩვენ როგორც ბარბაროსები და ჩვენ მიყავით მათი თანასწორი, რომელიც ასე ვთქვათ და თვითონ მით არგონავტებშიც ალბათ ყველას გვაქვს ეს საკითხული. იქ აღწევს ბერძნები ასე რომ ვთქვათ, როდესაც მოვიდნენ აიეტის სამეფოს აღწერენ და აღწერენ თუ როგორ გადმოდიოდა შადრევნებიდან თაფლი, ვინდო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რითაც ისინი ხას უსვამენ ქართული ასე რომ ვთქვათ კონკრეტული სამეფოს კოლხეთის ასე რომ ვთქვათ განვითარებულობას. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და ჩვენ დიდი წვლილი ჰქონდა, ის იყო ნებრივი არის ღვინო. ვინოზე გადის რეალურად ევროპული ცივილიზაციის ასე ვთქვათ საზღვრები ჩემის აზრით. და არის ესეთი ნორმან დევისი ბრიტანელი ასე ვთქვათ მეცნიერიც, რომელიც ავითარებს ამ მოსაზრებას, ღვინის მეურნე ღვინოზე და მევენახეობაზე გადის ევროპული ცივილიზაციის ასე ვთქვათ კონტურები და თავისთავად მის ასე ვთქვათ მისი კომპონენტის გარეშე წარმოუდგენელია დღეს ვისაუბროთ საერთოდ ევროპულ ცივილიზაციაზე. და ალბათ ყველამ ძალიან კარგად ვიცით ბოლო კვლევები ღვინის წარმომავლობასთან დაკავშირებით, რომ 8000 წლის უკან პირველად საქართველოს ტერიტორიაზე დაიწურა ღვინო და უნიკალური სწორედ ქართული კულტურის ღვინის ჯიშები დღეს ევროპული ასე ვთქვათ ვაზის გენომის 70% შეადგენენ, რაც იმას გულისხმობს, რომ სწორედ საქართველოდან მოხდა აი ამ ასე ვთქვათ კულტურის გასვლა და თავისთავად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, გავიაზროთ, რომ ჩვენს ამ კუთხით ძალიან დიდი როლი შევიდა. რატომ ავირჩიეთ ქრისტიანობა როგორც სახელმწიფო რელიგია? დავირჩიეთ იმიტომ, რომ ქართული საზოგადოებისთვის ყოველთვის მისაღები იყო როგორც ჩანს უნივერსალურ თანასწორობაზე დაფუძნებული ურთიერთობები და ქრისტიანობამ სწორედ ეს შემოიტანა ქართულ საზოგადოებაში და ჩვენ მივიღეთ ეს ყველაფერი. აი ეტისა და ფარტაძის ასე რომ ვთქვათ დებატები, რომელიც ჩვენ 20 წლიანი ეგრისის ომის დროს ასე ვთქვათ გვიჩვენებს რეალურად ევროპული დებატების სტილს, ხო? სადაც ნახეთ კონსენსუსის საფუძველზე ჯერ რა თქმა უნდა დებატები იყო მათ შორის საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციასთან დაკავშირებით და იქაც დასავლეთმა გამოიმარჯვა მაშინ და ანუ ბიზანტიაზე ორიენტირება საგარეო პოლიტიკურმა კურსმა გამოიმარჯვა, მაგრამ აქ რა ჩანს, ხო, აი როგორ დებატობდნენ ისინი და როგორ მიაღწიეს კონსენსუს ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით, ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით და მათ გადაწყვიტეს ეს საკითხი დადებითად. და ბუნებრივი არის ამ კუთხით ჩვენ კიდე შეგვიძლია წინ წავიწიოთ და ვთქვათ, სწორედ აი დავით აღმაშენებელს შევეხოთ მის ჯვაროსნულ, ასე რომ ვთქვათ, როგორც აღმოსავლეთის ჯვაროსანი მეფე, რომელმაც ჯვაროსნული ლაშქრობები ნამდვილად აღმოსავლეთის ფლანგი გააძლიერა და საქართველოს გაათავისუფლა თავის დროზე სელჩუკებისაგან, ამით ძალიან დიდი დახმარება გაუწია ჯვაროსნულ სახელმწიფოებს, რომელიც ჩამოყალიბებული იყო პალესტინის წინა მიწაზე და მას აქტიური ურთიერთობა ჰქონდა ჯვაროსნებთან და რეალურად არსებობს ესეთი აუდასაბუთებელი ფაქტიც, აუდასტურებელი ფაქტიც, რომ თვითონ ბალდუინ მეორეც იყო საქართველოში ჩამოსული. თუმცა 100 ჯვაროსანი რაინდის არსებობას დიდგორის ბრძოლაზე ეს რა თქმა უნდა ამ შესახებ ისტორიულ წყაროები არსებობს და თამარის ეპოქა ყველაზე მთავარი, რაც გვინდა ვთქვა, რომ პარლამენტარიზმი დღეს ევროპა იწონებს თავს პარლამენტარიზმით, რა თქმა უნდა, რომ დაიბადა ევროპაში პარლამენტარიზმი და ეს პერიოდი საერთოდ ეს არის პერიოდი, როდესაც თვითონ ინგლისისათვის არის პირველი დამახასიათებელი პარლამენტარიზმის მოთხოვნა, ზა ჯონ უმიწაწყლოს წაუყენეს მოთხოვნები და თავისუფლების დიდ ქარტიაზე იქნა ხელი მოწერილი, რაც დითვალისწინებდა ზოგადად წარმომადგენლობითი ასე ვთქვათ ორგანოების დაფუძნებას სამეფო ხელისუფლების პირობებში, ანუ კონსტიტუციურ მონარქიისაკენ მიდევს. სწორედ ზუსტად იმ დროს არა, მაგრამ დაახლოებით რამდენიმე წლის განსხვავებით ასევე საქართველოში, ანუ ევროპის მეორე ასე ვთქვათ უკიდურეს ნაწილში
მოხდა ასევე ინიცირება პარლამენტარიზმისა ყუთლუარსლანის დასის გამოსვლა, რომელთაც მათ მოითხოვეს ენებოს თუ არენებოს მეფესა უნდა მიიღოს, ხო? და ეს წარმოადგენლობითი ორგანოს დაფუძნება, რომ ეს წარუმატებლად დასრულდა, ბუნებრივი არის ეს იმ პერიოდის პოლიტიკური პროცესი იყო, მაგრამ ამით ჩვენ გვინდა ხაზი გაუსვათ, რომ რაოდენ ასე ვთქვათ განვითარებული ქვეყანა იყო საქართველო თამარის პერიოდში და რაოდენ მაღალ დონეზე იყო პოლიტიკური ასე ვთქვათ წესრიგი ჩამოყალიბებული. და თავისთავად შემდგომში ჩვენ ვექცევით ძალიან ცუდ ვითარებაში, ვექცევით ბუნებრივი არის აღმოსავლური იმპერიების ასე ვთქვათ კალში ოდნავ წდებით ევროპული ცივილიზაციის განვითარებას, თვითონ ევროპული ცივილიზაციის ცენტრიც ინაცვლებს, როგორც გითხარით, დასავლეთ სანაპიროებზე, იმიტომ რომ ოსმალებს ცაირეს კონსტანტინოპოლი, ჩაკეტეს აღმოსავლეთის მიმავალი გზა, დასავლეთ ევროპა იზოლებული გახდა, აღმოსავლეთთან ვაჭრობის გზები აბსოლუტურად სხვა გეოგრაფიული სივრცეებით მოეძებნა, ამიტომ ჩვენ დავშორდი ბუნებრივი არის და მხოლოდ და მხოლოდ ოსმალეთის იმპერიის დაშლის შემდეგ შეგაგვიცნა შესაძლებლობა, რომ დავშვათ პირდაპირი კავშირი და თანამედროვე თავისთავად მოდერნული სახელმწიფოს და საერთაშორისო ურთიერთობების ფორმირების შემდეგ აგვიჟა საფუძველი პირდაპირი კომუნიკაციები ჰქონდა საშუალება ევროპას დაკავშირებით, მაგრამ სამწუხაროდ ვიყავით რუსეთის იმპერიის ნაწილი და პირველად შესაძლებლობა გაგვიჭდა სწორედ 1918 წელს, როდესაც დამოუკიდებელი საქართველო მიიღეს და აქ არის ძალიან საინტერესო განცხადება მაშინდელი მთავრობის თავმჯდომარისა, რომ ჩვენთვის არ არსებობდა არჩევანი ჩრდილოეთსა და დასავლეთ შორის, ჩვენ მუდმივად დასავლეთს ვირჩევდით და მან ამ სიტყვაში თქვა სწორედ ის 2000 წელზე მეთხნიანი ურთიერთობა ევროპულ საზოგადოებასთან, ევროპულ ცივილიზაციასთან, სწორედ მან აღნიშნა ის, რომ საქართველო მუდმივად ირჩევდა დასავლეთს და ბუნებრივი არის თავისთავად ეს იყო ჩვენი ასე ვთქვათ მაშინდელი არჩევანიც და ამ კუთხითაც გამოყოფ ძალიან საინტერესო ფაქტებს, რომ 1929 წლის კონსტიტუცია მაგალითად ერთ-ერთ ყველაზე დემოკრატიული კონსტიტუცია იყო არამხოლოდ ევროპის, არამედ ჩვენ სოფლიო მასშტაბით და ასევე საქართველოს მაშინდელი პარლამენტი ეგრეთ წოდებული იყო ასევე იმით გამორჩეული, რომ მასში ასევე ქალბატონებიც შედიოდა. სამწუხაროდ დღეს ლამის 100 წელზე მეტი ხნის შემდეგ საქართველოს პარლამენტმა მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება ქალთა კვოტირების გაუქმების შესახებ, რაც იმას გულისხმობს, რომ ჩვენ ფაქტობრივად ერთი ნაბიჯი კიდევ უკან გადავდით. აი ასეთი არის ზოგადად ის ჩვენი სათმელი, ჩვენ ქართველები, საქართველოს ხალხი და ამაში კიდე ჩემ შესავალ სიტყვაში ვთქვი, რომ გულისხმობ ყველა პერიოდის ქართულ სახელმწიფოს, საქართველოს აღმოსავლეთ დასავლეთ, ჩვენ რა თქმა უნდა ვიყავით არამხოლოდ ევროპული ცივილიზაციის ნაწილი, მისი თანაზი არის, არამედ ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ შემქმნელიც და ამ ასე ვთქვათ ნაწილში ჩვენ ძალიან დიდი ღირებულებები შევიტანეთ, თუმცა ჩვენ ბუნებრივი არის აღმოჩნდით შეიძლება შემთხვევაში ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რის გამოც დღეს ცოტა არის გვიწევს თავიდან ვამტკიცოთ, არამხოლოდ უმტკიცოთ სხვა ევროპას, არამედ სამწუხაროდ ქართულ საზოგადოებასაც გავაგებინოთ, რომ ჩვენ ვართ ევროპელები, ჩვენ ვირჩევდით მუდამ ევროპას და ჩვენი მომავალი არის ევროპაში.